მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. რამდენად ხედავთ ჩაფიქრებული პიროვნება სიზმარში? აბა ვნახოთ. ხედავთ სიზმარში? აბა ვნახოთ. დღესდღეობით, აი ამ დღეებში ხედავთ სიზმარში? ფიქრობს თქვენზე? ეფიქრება თქვენზე? აბა ვნახოთ. ვნახოთ ჩაფიქრებულ პიროვნება. ჩაფიქრებული პიროვნება ხედავთ სიზმარში? ვნახოთ მისი ფიქრები თქვენზე, მისი ფიქრები ამ სიტუაციაზე, მისი ფიქრები თქვენს ურთიერთობაზე, მისი გულისწყვეტა, მისი მონატრება. აბა ვნახოთ. მოდით პირველი შეკითხვა იყოს ასეთი: როგორ ხედავთ ორივეს ერთად? თქვენ რა ურთიერთობა იყო ეს? ეს ურთიერთობა იყო ბედნიერი, ორივე ბედნიერად გრძნობდით თავს, მაგრამ ეს ბედნიერება დიდხანს ვერ გაგრძელდა. რატომ იცით? იმიტომ რომ თქვენ ბევრი მოშურნე ადამიანები ყავდათ და აი ამ ადამიანებმა უბრალოდ თავიანთი ენერგეტიკით გაგიბუჭათ საქმე. ან არის მეორე ვარიანტიც კიდევ: ამ ბედნიერებამ ვერ გასტანა დიდხანს, იმიტომ რომ ხიბლში ჩავარდით. ესეც შეიძლება. ეს ხიბლი რა არის, იცით? რომ ადამიანს გონია, რომ სულ ესე იქნება. გესმით? ან და ადამიანს გონია, რომ მეს დავიმსახურე და რატომაც არა. აი ეს არის ხიბლი, გესმით? საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა და მადლიერებაც რო გავიწყდებათ, რომ სამყაროს უთხრათ. გესმით? აი ეს არის ხიბლი. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ბედნიერება თქვენ გეკუთვნოდათ და მიიღეთ. მაგრამ სინამდვილეში ეს ბედნიერება იყო ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, რომელიც ვერ ჩააბარეთ. რატომ? იმიტომ რომ მადლიერება დაგავიწყდათ. შემდეგ ვნახოთ, აბა. ვნახოთ სიტუაციის განვითარება, გაგრძელება სიტუაციის. ჩანხართ მარტო, ჩემოკარგო და ეს არის სისარტყელას დედოფალი, რომელსაც ახსენდება აი ეს თავისი წარსული რაღაცა ბედნიერი მოგონებები და წარსულით ცხოვრობს და უნდა რომ დაბრუნდეს ისევ ის ბედნიერება. აქ ჩანს ცეცხლის ოთხიანი, ალ ჰარმონიზირებული ურთიერთობა ჰქონდათ, აი ეს გენატრებათ თქვენ, ეს გენატრებათ. ნახოთ აბა მისი ფიქრები ვნახოთ. მისი ფიქრები, აი ნახეთ, აი აქ ჩანს მისი მონატრებაც, მასაც ენატრება ეს ურთიერთობა. მაგრამ რაღაცა მოხდა თქვენ შორის, რის გამოც ორივე ხართ აი ესე ცალცალკე. თითქოს ეს ურთიერთობა მოითხოვდა კიდევაც, რომ აი ესე ცალცალკე ყოფილიყავით. რატომ იცით? გადაჭარბებული ენერგეტიკა ატრიალებდა. გესმით? დიდი ბედნიერება იყო ეს. ძალიან ლამაზი ურთიერთობა, ძალიან დიდი ბედნიერება. ორივე იყავით გადაჭარბებულ აი ამ სიყვარულის ენერგიებში და სამყაროს არ უყვარს ეს გადაჭარბებული. სამყაროს უყვარს ზომიერება. თქვენ გადააჭარბეთ აი ამ სიხარულებს, ასე ვთქვათ, ამ ენერგეტიკას, ამ დიდი სიყვარულის, დიდ სიყვარულში ჩაიფალით ორივე და მიიღეთ ის, რაც მიიღეთ. ხართ თქვენც ცალკე და ისიც ცალკე. ეს დაშორება, აი ეს დისტანცია თქვენ შორის, რომ ყოფილიყო უფრო ადრე, გესმით, შეგნებულად რომ დაშორებულიყავით, აი დასვენება რომ გაგეკეთებინათ ერთმანეთისგან, მაშინ აი ესეთი დაშორება არ იქნებოდა. აბა ვნახოთ, ზომიერება საჭირო ყველაფერში, მოდით ასე ვთქვათ, ზომიერება. შეუძლია ამ პიროვნებას, რომ გადადგას ნაბიჯები, თქვენკენ გადმოდგას ნაბიჯები. მას ისე ენატრება ეს ურთიერთობა. და იცით რა არის? თქვენი რიდიც აქვს, იმიტომ რომ თქვენი ნებართვის გარეშე ის თავს უფლებას არ აძლევს, რომ გადმოდგას ნაბიჯი. და მოდი ვნახოთ აბა თქვენი მონატრება მის მიმართ.
თქვენი მონატრება, რატომ ხართ ესეთი ეგოისტი? თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ მას ენატრებით? თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ მას უთქვენოდ სიცოცხლე არ შეუძლია? Да, ройтвана фехе-фехсе хат гададебули да элодебит рагац ахал амбас мисган, რომელიც რომელსაც ის ელოდება თქვენგან და მინიშნებას. Модით ნახოთ აბა რამდენად როგორ ჩანს თქვენი შეხვედრა, თქვენი შეხვედრა. Трансформация რაღაცა უნდა მოხდეს თქვენს ურთიერთობაში, რაღაცა მკივნეული შეგრძნეს სულის ტკივილამდე, რაღაცა პროცესი რაღაცა უნდა მოხდეს, ორივე დაინახავთ თქვენ აი ამას, თქვენს ნამდვილ სახეს. თქვენს მის ნამდვილ სახეს დაინახავთ და ისიც თქვენს ნამდვილ სახეს დაინახავს. დაბა ვნახოთ თქვენი ნამდვილი სახე როგორია. თქვენი ნამდვილი სახე, აი თქვენი ნამდვილი სახე ეს არის როგორი პიროვნება, იცით? ნაწყენი პიროვნება. ნაწყენი წარსულზე ნაწყენი პიროვნება. ასე რო ყოფილიყო, ისე იქნებოდა, ისე რო ყოფილიყო, ასე იქნებოდა, ასე რო ყოფილიყო, ბედნიერი ვიქნებოდი, მაგრამ ასე არ არის და მე უბედური ვარ და ასე შემდეგ. თქვენ თავს ეუბნებით. აი თქვენი ხასიათი. ეს არის თქვენი ხასიათი. აბა მისი ხასიათი? მისი ხასიათი. ეს ადამიანი ფიქრობს. ფიქრობს სხვათაშორის და გაწონასწორებულია. Да, იცით, ანალიზებს ამ სიტუაციას, ანალიზებს ამ ურთიერთობას და ნახეთ მისი გრძნობები, წყალი არის ტაროში გრძნობები საერთოდ. და ნახეთ მისი ფიქრები, არასასიამოვნო ფიქრები, არასასურველი ფიქრები, რომელიც დაკავშირებულია ამ ურთიერთობასთან და განდევნა უნდა ამ ფიქრების და მთლიანად იძირება, იცით რაში? იძირება იმ რაღაც მომავლის იმედში. მომავლის იმედში, რომელშიც დარწმუნებულია, რომ იქნება ისეთი, როგორც წარმოუდგენია. აბა ვნახოთ მისი სიზმრები. მისი სიზმრები, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. მისი სიზმრები. მისი სიზმრები, კი ბატონო, არის მისი სიზმრები, ნახულობს, გნახულობს თქვენ სიზმარში. არ არის გამორიცხული. და სხვათაშორის აცნობიერებს ბევრ რაღაცას და შეცდომაზედაც დაფიქრებულა. თითქოს სიზმარმა უკარნახა მას აი ეს დაშვებული შეცდომა, რომელიც დაუშვა მან. უბრალოდ იმდენად არ უნდა თქვენი დაკარგვა, რომ სიზმარშიც კი ნახულობს აი ამ მინიშნებებს. შენელებული ცხოვრება. შენელებული ცხოვრება. მას ხალისი არ აქვს, რომ ახალი ცხოვრება დაიწყოს. ვინაიდან თქვენთან უფრო ხალისიანი იყო და თქვენ იყავით ერთგვარი მოდერატორი, მისი აქტივატორი, მისი გამააქტიურებელი, მისი დოპინგი და ასე შემდეგ. უთქვენოდ ეს პიროვნება არის ჩამქრალი. ჩამქრალი ნოლამდე, შეიძლება ითქვას, მას არაფრის ხალისი არ აქვს. მისი ნაბიჯები, მისი ნაბიჯები. იცით რა არის? ნაბიჯები ჩანს ამ პიროვნების. ჩანს ამ პიროვნების ნაბიჯები, მაგრამ ეს ნაბიჯები მისთვის მომგებიანი არ იქნება. აბა ვნახოთ, თქვენთვის კი იქნება მომგებიანი ეს ნაბიჯები, მისი ნაბიჯები. აბა ვნახოთ თქვენთვის. ნახეთ, თქვენი ეჭვიანობა ჩანს. აი შეხედეთ თქვენი ეჭვიანობა, ოცნება, ოცნება თქვენი და ამასთან ერთად ეჭვიანობა. თქვენი ფიქრები, რომ ეს პიროვნება სხვაზე ფიქრობს და ასე შემდეგ. თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები. აი აქ ჩანს ამ ურთიერთობას ძალიან რთულად უყურებთ. ძალიან რთულად უყურებთ ამ ურთიერთობას. და მინდა გითხრათ, რომ აი ნახეთ, რაღაცა ცუდი ზრახვები გაქვთ თქვენ. ცუდი ზრახვები გაქვთ და ეს ძალიან ცუდია. ეს არ მოგიტანთ კარგს. მოდით, რას მოგიტანთ აბა ეს ზრახვები? აბა ვნახოთ. არის თუ არა? ხო, არის თუ არა ეს ზრახვები? მაგალითად, იცით რა? შურისიება. იცით, შურისიება თქვენ არ დაგჭირდებათ, იმიტომ რომ ამ პიროვნებას ისედაც უნდა თქვენთან დაბრუნება. ამ პიროვნების ნაბიჯები.
აი ნახეთ, როგორ სურს თქვენთან დაბრუნება. მაგრამ ეს ურთიერთობა არ იყო ტკბილი. რამხრივ ვამბობ იცით ტკბილს. Იყო კონფლიქტური, იყო დაძაბული, რაღაცა ჩუმი დაძაბულობა იყო, თუმცა იყო ბედნიერიც. ჩუმი დაძაბულობა, აი რაღაცა გველს თავისი მახრჩობელა ურჩევნიაო, რაღაც ამდაგვარი რაღაცა არის. ნახეთ, ხიფათის შემცველი, უსიამოვნების შემცველი ურთიერთობა, სიბნელე და სინათლე, რაღაცა აი ერთად, ცეცხლი და წყალი ერთად, გესმით, რაღაც ორი განსხვავებული ენერგია. ორი განსხვავებული ენერგია, რომელიც ერთმანეთს ანადგურებს. ეს ხართ თქვენ ორნი. თუმცა დიდი სიყვარულით შეგიძლიათ ორივეს. ეს არის ძალიან ცეცხლოვანი ურთიერთობა. ცეცხლოვანი გრძნობები. ნახოთ აბა პერსპექტივა. პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის. პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის არის. არის ამ ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. აი ნახეთ, პროგრამას მოგაწოდებთ ახლა. აი ეს და ესეც საკმარისია იმისათვის, რომ მოხდეს თქვენი ერთად ყოფნა. Ну, რაღაცა გარკვეული პერიოდი. აი ეს დასკრინით შეინახეთ, ვისაც გნებავთ, რომ აი ეს იყოს ერთგვარი გზამკვლევი, აი ამ საკითხში. ურთიერთობის აღდგენაში, მის დაბრუნებაში. და მე შევეკითხები ახლა, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ. რამდენად არის თქვენი ეს ურთიერთობა? და ამოვიდა, ნახეთ, როგორი არკანი ცარიელი, ფაქტიურად ცარიელი. თქვენზეა დამოკიდებული ყველაფერი. გინდათ გააგრძელებთ, გინდათ შეწყვეთ. გესმით? თქვენზეა დამოკიდებული. ტარო გირჩევთ რას? ხუთიანი. ეს არის არაფერი. უპერსპექტივო. ტარო ხედავს ამ ურთიერთობას ასე. დანარჩენი თქვენიცით, როგორც გინდათ, ისე მოიქეცით, თუ გინდათ გააგრძელეთ, თუ გინდათ შეწყვიტეთ. უბრალოდ პერსპექტივა არ არის, რომ სულ ერთად იყოთ. დაოჯახების პერსპექტივა აქ არ ჩანს. დანარჩენი თქვენიცით. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ეს საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრებთ მისი სიზმრები. ხედავთ თუ არა სიზმარში. მისი ფიქრები თქვენს მიმართ, ამ ურთიერთობაზე ფიქრები, მისი განწყობა ამ ურთიერთობაზე და ასე შემდეგ. მისი სურვილი თქვენს მიმართ, ხო? ურთიერთობის აღდგენის მიმართ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, დალაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის. ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, თქვენ ხომ მიიღეთ ინფორმაცია ტაროსგან. ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, სწორედ აი ამ ტაროს არხმა მოგცათ საშუალება, რომ თქვენ და მეც მომცა საშუალება, რომ აი ჩვენ აი ესეთნაირად კონტაქტში ვყოფილიყავით და მე მომეწოდებინა თქვენთვის ესეთი ინფორმაციები. ყოველ დღიურად. დიდი მადლობა თქვენ, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ. ტარო პერსონალურად თქვენსავე შეკითხებზე მიიღებთ პასუხებს და ამ პასუხებით თქვენი გემთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს არის შესანიშნავი სიტყვები ცნობილი გერმანელი ფსიქოლოგის კურტ ვონეგუტის სიტყვებია. გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, შესანიშნავი სიტყვებია, მინდა გითხრათ მართლაც. ტარო ჩვენ ასე გვეხმარება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.